მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი თემას წარმოადგენს უზუთიყვება. ალბათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ბავშვი იბადება, რაც ჩვენ შეგვიძლია საუკეთესო მივცეთ ჩვენს შვილს ცხოვრების დასაწყისში, ეს უზუთიყვებაა. ზუზუთიყვებას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა, როგორც ბავშვისთვის, ასევე დედისთვის და მიუხედავად იმისა, რომ დღეს მსოფლიოში არის უზარმაზარი ტექნიკური პროგრესი, ქალის ზრდის ანალოგი პრაქტიკულად ვერ შეიქმნა. ქალის ზრდე მუდმივად იცვლის თავის შემადგენლობას, ეს პრაქტიკულად არის ცოცხალი ბიოლოგიური სუბსტანცია, რომელიც მუდმივად ისეთი არის, როგორიც უნდა ბავშვს. ქალის ზრდე და ზუზუთიყვება ხელს უწყობს ბავშვის ჯანმრთელობას, იცავს უამრავი დაავადებებისაგან, ისეთი როგორიც არის ვირუსული ინფექციები, სასუნთქი სისტემის დაავადებები, ნაწლავთა დაავადებები. დღესდღეობით დადგინდა, რომ ზუზუთიყვება იცავს ბავშვს ისეთი დაავადებებისაგან, როგორიც არის ავთვისებიანი დაავადებები და მათ შორის ლეიკოზი. გარდა ამისა, დადგენილია ისიც, რომ ქალის ზრდე ხელს უწყობს მის გონებრივ განვითარებას. ნახეს, რომ ბავშვები, რომელიც ქალის ზრდით იზრდებოდნენ, სასკოლო ასაკში აჩვენებდნენ უკეთეს მოსწრებას, უკეთეს ინტელექტუალურ კოეფიციენტს, ვიდრე ბავშვები, რომელიც ხელოვნურ კვეფაზე იმყოფებოდნენ. ზუზუთიყვება ხელს უწყობს სამეტყველო აპარატის განვითარებას, ძალიან ჭიდრო ემოციური კავშირის განვითარებას დედასა და შვილს შორის. მაგრამ არა მარტო ბავშვის ჯანმრთელობას უწყობს ხელს, არამედ დედის ჯანმრთელობასაც უწყობს ხელს. ზუზუთიყვება ეხმარება მშობიარობის პერიოდში საშვილოსნოდან პლაცენტის გამოძევებას, იცავს ქალს მშობიარობის შემდგომი სისხლდენისაგან, რაც სამწუხაროდ სიკვდილობის ერთ-ერთ მიზეზს წარმოადგენს. ამცირებს მკვეთრად დედასთან სარძევე და საშვილოსნოს სიმსივნური დაავადებების განვითარების რისკს. ხელს უწყობს ქალის საშვილოსნოს დაიბრუნოს ორსოლობამდელი ფორმა. ხელს უწყობს ქალს, რომ დაკარგოს მან წონა და ჩადგეს ისეთივე ფორმაში, როგორც იყო ორსულობამდე. ანუ უზარმაზარი მნიშვნელობა გააჩნია ზუზუთიყვებას და ამიტომ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ჩვენი შვილის ჯანმრთელობის, ჩვენი შვილის განვითარების, დაავადებებისაგან დაცვის ხელშესაწყობად. რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც ზუზუთიყვებავთ ჩვენ შვილს? პირველი, ზუზუთიყვებისთვის მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ადრეული დაწყება კვების და მოთხოვნილებითი ზუზუთიყვება. რას გულისხმობს ეს? ბავშვი უნდა უკვებოთ მაშინ, როდესაც ის გამოხატავს შიმშილის ნიშნებს, არ უნდა დაველოდოთ რაღაც საათებს, მაგრამ ამავე დროს უნდა გვახსოვდეთ, თუ ჩვენი ბავშვი ძილის მოყვარულია და ძალიან ზარმაცია, დიდხანს ძინავს, მნიშვნელოვანია, რომ ზუზუთიყვებას სიხშირე არ იყოს 8-12-ზე ნაკლები. ანუ ასეთ შემთხვევაში, თუ ხანგრძლივად ძინავს, უნდა გავაღვიძოთ და აუცილებლად კვებოთ ზუზუთი. ზუზუთიყვების დროს გვახსოვდეს, რომ პირველი 6 თვე ბავშვს პრაქტიკულად სხვა არაფერი არ ჭირდება. ქალის ზრდე უზრუნველყოფს მას ყველაფრით: საკვები ნივთიერებებით, ვიტამინებით, მიკროელემენტებით, ასევე წყლით. ამიტომ წყლის დამატებასაც, თუ ბავშვი მოთხოვნილებით კვებაზია, პრაქტიკულად ის არ საჭიროებს. მაგრამ 6 თვის მერე ქალის ზრდე უკვე საკმარისი არ არის და ამ დროს აუცილებლად ჩვენ უნდა შემოვიტანოთ, რა თქმა უნდა, დამატებითი საკვები. ზუზუთიყვების გახანგრძლივება და გაგრძელება მიზანშეწონილი არის 2 წლამდე. რატომ? იმიტომ, რომ 1 წლის მერე მას, ვთქვათ, კვებითი ღირებულება კი არა აქვს ძალიან დიდი უკვე, იმიტომ რომ ბავშვი ჩვეულებრივი ოჯახის მაგიდიდან საკვებით იკვებება, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმუნიტეტისთვის. გავიხსენოთ, ეს პერიოდი რა არის 1 წლის ბავშვი, როდესაც ის იწყებს ცოცვას, სიარულს, ყველაფერს აგემოვნებს. ამ დროს ძალიან იზრდება რისკი განსაკუთრებით ნაწლავური დაავადებების და სწორედ ზუზუთიყვება ხელს უწყობს იმას, რომ ამ დაავადებათა განვითარების რისკი მინიმუმამდე იყოს შემცირებული. რა უნდა გვახსოვდეს, როდესაც კვებავთ ჩვენ პატარას? კვების პროცესში ისე უნდა მოვთავსდეთ, რომ კომფორტულად ვიგრძნოთ თავი. ბავშვი მთელი სხეულით უნდა იყოს აუცილებლად მიბრუნებული დედის სუზუსკენ. პირი მისი უნდა იყოს ფართოდ გაღებული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, და არა მხოლოდ დრილს, არამედ დრილის გარშემო მუქრ გოლს, ანუ არეოლას ნაწილიც ბავშვის პირის ღრუში უნდა იყოს მოთავსებული, რომ მან სწორად განახორციელოს წოვის პროცესი. ყოველთვის დააკვირდით, მიბჟენილი არის ნიკაპი თუ არა ზუზუს. თუ ნიკაპსა და ზუზუს შორის მანძილია, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ბავშვი არასწორად არის მოჭიდებული ზუზუსთან, ის ვერ მიიღებს საკვებს, შესაბამისად წონაში ნამატი არ ექნება კარგი და თქვენ შესაძლებელია სხვა მრავალი პრობლემა გაგიჩნდეთ. ამიტომ ყოველთვის კარგად შეამოწმეთ, რომ ბავშვი სწორად იკვებება. გახსოვდეთ, რომ ზუზუთიყვების დაწყებისას ქალის ზრდე მდიდარი არის ცილოვანი ნივთიერებებით, ხოლო ბოლო ულოფა განსაკუთრებით ცხიმით არის მდიდარი. ამიტომ ეცადეთ, რომ ერთი ზუზუ ერთ კვებაზე ბოლომდე დაცალოს, რომ ცხიმიანი ულოფაც
მიიღოს, თორე სხვა შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად გვექნება პრობლემები წონასთან დაკავშირებით და ასევე ჩვენი პატარა იქნება სულ მშიერი და სულ მოითხოვს, რომ ზოზოთი კვება განხორციელდეს. გაითვალისწინეთ ჩვენი რჩევები და იმედია, რომ თქვენ სწორ არჩევანს გააკეთებთ, მიცემთ ბავშვს საუკეთესო სტარტს დასაწყისში, დაიცავთ მას დაავადებებისაგან, ხელს შეუწყოთ მის განვითარებას, მის ჯანმრთელობას და ამას თქვენ განახორციელებთ ზოზოთი კვების საშუალებით.